საორგანიზაციო საკითხები. ამასთან დაკავშირებით, კოლეგებმა მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ შემდეგი სამი დღის განმავლობაში ხუთშაბათს 26 ივლისს, პარასკევს 27 ივლისს და შაბათს 28 ივლისს გვექნება არასრულწლოვნების გამოკითხვა. დაგვრჩა კიდევ რამდენიმე არასრულწლოვანი და ამ დროს ეს დრო გამოვიყენოთ, გთავაზობთ ამისთვის. ხოლო შემდეგ კვირაში, კონკრეტულად კი შემდეგ კვირას პარასკევ დღეს და ეს არის 3 აგვისტო, გთავაზობთ, რომ მოვიწვიოთ ორი უცხების, რომელთანაც ჰქონდა ამ ხნის განმავლობაში ინტენსიური კომუნიკაცია და მათი წარმომადგენლები აქ მოდიოდნენ, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის ყოფილი ხელმძღვანელი, ანუ ბატონი შოთაძე და მოქმედი ხელმძღვანელი შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც მაშინაც იყო მინისტრი, ბატონი გიორგი გახარია. ეს არის ჩემი აზრით ლოგიკური გაგრძელება იმ ჯაჭვისა, რომელზეც ჩვენ მუშაობდით, ასე ვთქვათ, აქ ახსნა განმარტებების მიღების კუთხით. რა თქმა უნდა, მათ კონდეც საშუალება, რომ თავიანთ წარმომადგენელიც მოიყვანონ თან იმ შემთხვევაში, თუ რაღაც კონკრეტული კითხვები გაჩნდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში ეს არის დეტექტივი, რომელიც ამაზე მუშაობდა, ბატონი ფიფია. პროკურატურის შემთხვევაში ბატონი გაბოძე, რომელიც აქ იყო ასევე წარმოდგენილი. გარდა ამისა, გთავაზობთ, რომ იმავე დღეს პარასკევს აღარ გავახანგრძლივოთ, ასევე გქონდეს შეხვედრა იუსტიციის მინისტრთან, ხალბატონ თეა წულუკიანთან. ეს არის ჩემი წინადადება. ოღონდ დიახ, ისმენ ბატონ მამუკა. დი ბატონ სერგი, ჩვენ ახლათან გადაწყვეტილებას ვიღებთ თარიღთან ერთად, რომ ესენი ერთად იქნებიან გამოკითხულები, თუ ცალცალკე, თუ მოდი ეს ღია დავტოვოთ მაინც და თარიღზე მეუბნები. ჩემი შემოთავაზება იქნება, რომ ეს იყოს შემდეგ პარასკევს. მე მგონია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა ერთად შეგვიძლია რომ ყავდეს და იუსტიციის მინისტრი მგონია, რომ მაინც ცალკე უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არალოგიკური შეიძლება იყოს ერთად მათი ყველაცი ერთად, ანუ გულისხმობ იუსტიციის მინისტრთან ერთად მოწვევა. ხო, რა ცით, შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა, ნუ ამ შემთხვევაში ვარ რაღაც პოზიციები, თქვათ რა, პროცენტულად არ იყოს თქვათ საერთო და ფიქრობდნენ სხვადასხვანაირად რაღაც თემებს დაკავშირებით, იმიტომ რომ ერთი არის მწარმოებელი და მეორეა პროცესის ზედამხედველი. ამიტომ ღია დავტოვოთ მხოლოდ და მხოლოდ ისაკითხი, ერთად გამოკითხოთ თუ არა ორი უწყების ხელმძღვანელი, ერთი ყოფილი და ერთი ახლანდელიც და შევთანხმდეთ თარიღზე. ესაა ჩემი. ასე იგი, მე მაშინ გთავაზობთ ასეთანაც, რომ ამაზე ახლა შევთანხმდეთ და ტექნიკური საკითხები, მათ შორის ეს, თუნდაც არიდება, ამაზე შევთანხმდეთ, დავაზუსტოთ სამუშაო რეჟიმში, ეს იქნება უფრო მარტივი გამოსავალი. ბატონო, ერთი მცირე საკითხი, უბრალოდ ეს ხო არ გქონიათ უკვე კომუნიკაცია და უშოთ, ან ვინმე მივლინებაში ხო არ არის ამი ოფიციალური ვიზიტი ხო არ აქვს? ანუ ეს ერთადერთი ეს ტექნიკური საკითხიც რომ გავითვალისწინოთ და ამის და მიხედვით ან გადაწევა, გადმოწევა არ მოგვიწიოს. საქმე იმაშია, რომ სწორედ ამიტომ თითქმის 10 დღით ადრე მინდა რომ მივიღო გადაწყვეტილება, რომ არ იყოს შემდეგ რაიმე პრობლემა, მათ შორის აქ არ ყოფნასა დაკავშირებით. მე ვიცი, რომ ბატონი შოთაძე არ იმყოფებოდა აქ ამ პერიოდის განმავლობაში, მან წინასწარ ჩვენ გვაცნობა და შესაბამისად სწორედ აი ამ პერიოდში მაგიტომ ვერ ვიწვევთ, იმიტომ რომ არ არის მის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე საქართველოში და ჩამოდის, თუ არ ვწდები, აი სწორედ მაგ დროისთვის. აქედან გამომდინარე მიმაჩნია სწორედ უპირანათ, რომ აი 3 აგვისტო, ანუ პარასკევი დღე იყო შანიშნული. ხო, უბრალოდ თავის დაზღვევის თვალსაზრისით კი ბატონო, ეს შეგვიძლია პირობით ამ საკითხზე შევთანხმდეთ, რაღაც გაუთვალისწინებელი თუ მოხდა, უბრალოდ ეს საზოგადოებამაც რომ გაიგოს, ახლა გადავწევთ ერთი დღე, ერთი გადავწევთ, ეს რა იყოს? ეს ჩვენ გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ ეს არის პარასკევი და შემდეგ უკვე ტექნიკურ საკითხებზე შეგვიძლია უკვე შევჯდეთ სამუშაო რეჟიმში. გთხოვთ მაინც თანხმობა ამ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, გაწყვეტილება მიღებულია, დღევანდელი სხდომა დახურულია. გავაგრძელებთ უკვე სამუშაო რეჟიმში კომუნიკაციას და გამოკითხვას ხვალზე და მაზე უკვე არასრულწლოვანთა მიმართებაში. მადლობა.